94.7 MHz. Polarizasyon horizontal. Bir etersi adresi halen ve bir umutsat Mardaulis televizyonu skuntan ertat meninok ervari şöyle de salı salaklı zarmak edildi. Salamla İram herkese. Maniye televizyonunun komandası ile birlikte. Mən salı salaklı ve meninok ervari şöyle təkdim edeceği haber bırakılışı efirdedir. Dəs Mardaulis municipalitetis meriyaşı Sakrebulu sıxdoma qayımarta sıxdoma zi ati sakitxi yükdə qanxiluli. Qanxiluli sakitxa bidən ola dada bitat qadatxıda. Temazem, çöni jurnalistəbim, Ekaterina Eradzeta Qoderdzi Baxturidze muşaobnen. Mardaulis municipalitetis Sakrebulu sıxdoma qayımarta. Sıxdomaze dğis tsesrigit gansaxilvelat 10 sakitxi iqo tsarmodgenili. Morigi sıxdoma gvaqs dğis tsesrigit gatvalisinebulia 10 sakitxi. Adgilobriv byudzhetshi shesatani tsvrilebebi. Sasoplo sameorneos samshoebis tsarmoebistvis sotsialurat daotsvel mosakhleobas, romelta sareitingo khula 100000-dia. Sashvoleba aqt mitsis dasamshoeblat munitsipalitetis balanze mqopi traktorebis momsakhurebit isargeblon. Mardaulis municipalitetis grantis pargelebshi male akhali nagomzidi eqoleba. Mardaulis municipalitetshi genderuli sabchos akhali shemadgenloba dakomplekteba. Esi tsiritadi sakitxebia, rats xtomaze gansakhilvelad iqo tsarmodgenili. მდინარე წლის ბიუჯეტში შევიდა ცვლილება და წინავალდებულებები წინა წლის ვალდებულებები გამოვიდა და გადმოვიდა დაზუსტდა ნაშთი და მიახლოებით 55 მილიონით განისაზღვრა უკვე ბიუჯეტი ამ ნაშთების და ყველაფრის გათვალისწინებით უკვე მიმდინარე წლის ასევე შევიდა რიგი საკითხები იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იყო ის რომ მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომელმა დაწერა პროექტი მოიპოვა გრანტი დაახლოებით 85000 დოლარის ეკვივალენტი ლარებში ნაგვის მანქანა იქნება შეძენილი გადმოგზავნილი იაპონიის საელჩოს მიერ გამოცხადებული გრანტი იყო და თანხმობა მისცა საკრებულო მერს რომ თავრობასთან იშვა მდგომლოს მოგეხსენებათ რომ ადგილობრივი თვითმართობის კოდექსის მიასემუხლის შესაბამისად საკრებულოს თანხმობა ჭირდება როდესაც გრანტს უცხო ქვეყნიდან იღებს მუნიციპალიტეტი და გაფორმდება ხელშეკრულება და ეს არის დაისვა საკითხი მისი წახალისების შესახებ და ეს არის ძალიან სტიმულის მიმცემი ყველა თანამშრომლისთვის, ყველა სამსახურისთვის, რათა დამატებითი ბიუჯეტში შემოტანილი იქნეს დამატებითი სახსრები და ესეთი ინვესტიციები, ინოვაციური იყო ნამდვილად ეს. საკრებულოს ხტომას ოპოზიცია ესწრებოდა. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ხტომის დასრულების შემდეგ რამდენიმე საკითხზე გაამახვილეს ყურადღება. Sakitxi ekhebodas sajaro informatsiis gamotkhovis ts'es da aseve 13 februars momxtari mitsizrvis shedegad dazaralebuli mosakhleobis dakhmarebas. Ertiani natsionaluri mozdraobis ts'evrebis gamotsvlas sakrebulos tomjdomare Amiran Georgadzem da martveli gundis ts'evrebma upasukhes. Oigo mitsitsima es igos tele sakartveloshi mashin magastan marniulis sopel jandarshi 4 mosakhleoba aris dazarelbulia. Ջեր մագաստան երթի մարնյուլիս մունիցիպալիտետտան արավին արալիս տանտեսը ինտերեսե բուլիա բադանամիրան ես արիս ֆակտեբի այս մեսախլեբը դա արիս կարետ կոմիսիա ուգե շեկվնլիա ռոմելից իխո գասուլի ակեպշի իխո կիդե սադախլոշի իխո ռամոդենիմե սախլիա դազիանեբուլի մուշავա մինդինարեոս վիսաց დაზიანებული აქვს სახლი, კი ბატონო, ძალიან კარგია რომ მოგმართეთ. აუცილებლად კომისია მიიღო ადგილზე შეისწავლის ამას და აუცილებლად მოხდება დახმარება შესაბამისად ამ ადამიანების. ბერიტაშვილის ქუჩა. ეხლა მოსახლეობა მოასფალტებას არ ითხოვს, უბრალოდ ითხოვს რომ ელემენტარულად ტრაქტორით მაინც მოხდეს მოსწორება, რომ წვიმის დროს წყალი მაინც არ შევიდეს, ეს რომ მე მგონი არაერთული მერიისთვის რომ ეს პრობლემა მოაგვარებს. ჩვენ ვიცით, შესავლი გვაქვს ყველა ქუჩა ქალაქში, ვიცით რომელი ქუჩას ჭირდება რომელი ქუჩის მოხრეშვა შეიძლება რომელი შეიძლება მოასფალტება აუცილებლად გათვალისწინებულია უკვე და აუცილებლად მოხდება რეაგირება
Beritaşvili'nin kuşağızı da sıkıya mümdebari kuşağızı da ansakutlevi centralı kuşağızı gaketle bakseltte. Kanuri sadece samsağfuri işe sahip. Samozat mı tutmete muhtıda? Agretve dairgua sakre bulus reglementis tutmete muhtis piyoy natris kat köy puktida. Zalya su di faktörü o desat köyni ay politiko itaran de obis piyoy iski da yurduva kanuri. Tam ne o sakre bulus tarı görge bulus sadece o informasya sumeriz çiğde ba çemu plaması de biz gasta for siyede bulat. Biz at köyni mi tutuyor? Te sadece o ama sadece çiğde ba kansa kutrebul informasyiz muzie ba. Ეს არის საჯაროდ შეგიძლიათ ეს ინფორმაცია თქვენ ჩვენს გარეშეც მოითხოვოთ, მაგრამ ჩვენ მოგაწოდეთ პასუხი გაგეცით იმაზე, რაზეც ჩავთვალოთ საჭიროდ, რომ პასუხი გაგეცით. განცხადება, რომლითაც მოგმართეთ, შეიცავდა პერსონალურ მონაცემებს, მოიძია აბსოლუტური ინფორმაცია მერიამდე საჭიროების შემთხვევაში არსებული პასუხი ჩაგბარდათ. გამოყვები და ჩავიბარე. იცით რა, წარმოების ვადა გახლავთ 10 დღე, 14 კალენდარული დღე არის. Da ertitve aris განცხადების პასუხი, როდესაც შესწავლას საჭიროებს საფუძვლიან საკითხი. Თუ თქვენ დაირღვა თქვენი უფლებები, ჩვენ მზადავთ, რომ ნებისმიერ საკითხზე პასუხი გაგწერთ. გამოყვებით აუცილებლად კანცელარიაში. Რაც შეეხება საკრებულოს, ორჯერ მოგმართა ბატონ მალაშამ პირველ შემთხვევაში. 10 დღის ვადაში ჩაბარდა წერილი, გაეცა პასუხი, მიწოდებული იქნა შტატით გათვალისწინებულ თანამშრომელთა სახელობითი სია. Მას სურდა ასევე კონკრეტულად რომელ პიროვნებას დაუშვათ, მაგალითად ნინო ბერიძეს რამდენი აქვს ხელფასი, დაუშვათ ეს მაგალითად გეუბნებით, რაც არის ეს პერსონალურ მონაცემი და მისი გაცემის და საჯაროდ განხილვის უფლება არა გვაქვს. მიუხედავად თან იმ დროს, როდესაც ის პირადად ესწრებას ხდომებს და მონაწილეობს და კენჭი უყარა და ხელი აქვს აწეული საშტატო თანამდებობრივი სარგოების განსაზღვრაზე. აქედან გამომდინარე მას სახელობით სიას ვერ მოგაწოდით. მეორე განცხადება შემოსულია 4 თებერვალს, გვაქვს ვადები, პასუხი მზადდება და ვადებში არკაც არ იქნება დარღვეული ვადა და ჩაგბარდებათ ის ინფორმაცია, რაც გაინტერესებს. დავაზობ, რომ სამუშაო ჯგუფში საზოგადოების წარმომადგენლები, ისტორიკოსები, სოფლის ინტელიგენტები და სხვა. უკვე რამოდენიმე სოფელი ჩაშვებულია, რომელიც მოხდება ქუჩების დასახელება და სიუჟეტის გაკეთდა ამაზე. მანეული ტევე მომზადა სიუჟეტი. გააშუქა უფროსა. ქუჩების, სოფლების. ჩვენ რამოდენიმე სოფელს უკვე წინა წლებში, არ არის ძალიან დიდი ხანი, გადავარქვით სახელი, იმიტომ რომ იყო საბჭოთა სიმბოლიკის სახელების მატარებელი სოფლები და ამიტომ ჩართული იყო ამაში შესაბამის სამსახურები, არქივებიდან იყო მოძიებული დიახ, მეცნიერები იყვნენ ჩართულები, შესაბამისი სტრუქტურები იყვნენ ჩართულები და მოხდა მოძიება არქივიდან და ისტორიული სახელები დაერქვა ამ სოფელს, რომელიც მოსახლეობასთან იყო შეთანხმებული პირველ რიგში, რა თქმა უნდა. წინა საკრებულოზე, როცა ნაციონალები იყვნენ ხელისუფლებაში და მათ საკრებულოს წევრები, ერთი გვარდა სახელი ამოვივე, ბატონი გივი ქველაძე, 42 პრემია აქვს აღებული თავის. აი ზუსტად ხელფასზე, დავურიგეს უყოლეს. Da televizyasız. A televizyasız. Kalbaten Rusiko, kido gada etsin da sen şey istavlı su kola peri. Bagat martvelu biz periyo çesari, ati procenti amove bulu çem smiyet. Rari ukanonot gaskuse bulu marneuli srayonşi da. Rak anon yeri bu. Gzitare kola peri. Twitter mi yar Twitter. საკრებულოს ხტომას მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძე უცხოვებოდა. ხტომას მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი კენან ომაროვი და თვითმართველობის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ხტომაზე დღის წესრიგი წარმოდგენილი 10-ვე საკითხის განხილვას დეპუტატებმა კენჭი დადებითად უყარეს.
დღეს მართლმადიდებელი ეკლესია მირკმას აღნიშნავს. მირკმა ღმერთთან შეხვედრის დღესასწაულს ნიშნავს. ამ დღესთან დაკავშირებით წირვალოცვა სოფელ წერეთელში ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში აღევლინა. ამ დეტალებით ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. მართლმადიდებელი ეკლესია 15 თებერვალს მირკმას, ანუ უფლისადმი მიგებების დღესასწაულს აღნიშნავს. ის უფლის 12 დღესასწაულთა შორის ერთ-ერთი უდიდესია. ამ დღესთან დაკავშირებით მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერეთელში, ოლა წმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში წირვალოცვა დეკანოზმა ალექსანდრე აკოპიანმა აღავლინა. თითოეული ადამიანი დღემდეც მე-40 დღეს ბავშვისგან, შობიდან მე-40 დღეს მართლმადიდებელი წესით უნდა მოიყვანოს ტაძარში, მიირქვას ღვთისმშობლის ხატთან, სასულიერო პირმა და კვლავ განუტევოს, კვლავ დაუბრუნოს თავის მშობლებს. აი ეს აღასრულეს ქრისტეს შობის მერე, მისი წინადაცვეთის მერე, აღასრულეს მისი ტაძრად მიყვანება მართალმა იოსებმა და ღვთისმშობელმა დედამ. თხრობაში ჩვენ გვესმის, რომ უფასხდება სიმეონ მირქმელი, მართალი კაცი, ადამიანი, რომელზეც წმინდა წერილი ბრძანებს და გამოხატავს მის ღირსებას, პიროვნულ ღირსებას, რომ მართალი იყო ის და სული წმინდა იყო მას ზედა. ჩვენ ეკლესია გვასწავლის, რომ სიმართლე, მიუხედავად იმისა, რომ მაშინ არც მარხვა იყო, ჩვენ ვიცით მართალნი, ისააკი, აბრაამი, იაკობი და წარმოიდგინეთ, მათ დროს არც ცნებები იყო, არც მარხვა იყო, არც რაღაცა განსაკუთრებული ღვაწლი იყო მათგან საჭირო. ისინი უბრალოდ ღვთის წინაშე მართალნი იყვნენ და აი ამ სიმართლეს დღეს მართლმადიდებელი ეკლესია ითხოვს ადამიანისგან. რას სახით? ბუნებრივია, თითოეული ჩვენთაგანი ჩვენი უძლურების გამო მრავალგზის ჩავდივართ შეცდომებს, ჩავდივართ და საკუთარი ნებით ვარღვებთ უფლის სიტყვას და ეჭვი შეგვაქვს სახარებაში და ღმერთის სიტყვაში. შესაბამისად, ამ ეჭვთან ერთად ჩვენ გულში შემოდის ცნობილება, რომლის სახელიც არის ცოდვა, რომელიც არის ადამიანის თავისუფალი ნებით ღმერთისგან განდგომა. და აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ეკლესიამ დაგვიტოვა ჩვენ სინანული, აღსარება, მოგზაურობა იმისა, თუ როგორ შეიძლება ადამიანი მართალ ადამიანად იქცეს. ბუნებრივია, საქმით, ჯერ სიტყვით აღიაროს ღვთის წინაშე და საქმით განამტკიცოს ეს. უფალმა როცა მიიღო კაცობრივი ბუნება საკუთარ თავზე, თქვენ სახარებაში ხსმენიათ, რომ არადასარგავად ჟულისა მოვედი, თქვა უფალმა, არამედ აღსრულებად ჟულისა. დაგუტოვა რა სახარება და მოგცა პირობა, თუ ამას შეასრულებთ, ცხონდებით. ეს პირობა დადებულია ღმერთსა და ადამიანის შორის. ამ პირობას დედამიწაზე ღმერთკაცობრივი ქრისტეს სხეული ეკლესია აღასრულებს, სადაც თითოეული ადამიანი მოდის და ემზადება, რომ მიირქვას არა სიმონის კლავში, არამედ ქრისტეს წმინდა სისხლითა და ხორცით, თვით უფლის კლავში მოხდეს და ცხონდეს. და დღეს, აი ამ დღესასწაულთან ერთად, თითოეულმა მართლმადიდებელმა უნდა იცოდეს, რომ ეს ყოველივე ხდება რისთვის? იმისთვის, რომ განთავისუფლდეს ნებებისგან, განიკურნოს სულიერი მანკიერება და რომ შენი ცხონება შენი განკურნებით დაიწყოს. მხოლოდ სულიერი განკურნებით, მხოლოდ მოსულნი ექიმთან შეიძლება განვიკურნოთ და ცხონდეთ და ვისწავლოთ ღმერთის სიყვარული. ღმერთმა დაგვიცოთ, ღმერთმა დაგვკურთხოთ, ერთმა მრავალ მირკმას დაგასწროთ. ამინ. ცოცხლად გიხაროდენ, მიმადლებულო ღვთისმშობელო ქალწულო, რამე თუ შენგან განხორციელდა მხსნელი სოფლისა ქრისტე ღმერთი ჩვენი. იხარებთ შენც ამოხუცებულო მართალო სვიმონ, რამე თუ მიირქვო მკლავთა შენთა განმათავისუფლებელი სულთა ჩვენთა, რომელი მოგვანიჭებს ჩვენ დიდ საწყალობასა.
მოგილოცოთ დღევანდელ დღეს, შეგეძიოთ მისი მადლი უფლის, მოც კარგად იყავით, უფალი გფარავდეთ, სრულიად საქართველოს. გილოცოთ მე ქრისტიანს, კია საქართველოს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს და უფალი გფარავდეს. აღსანიშნავია, რომ პირდაპირი მნიშვნელობით მირქმა ნიშნავს მიხუტებას, კერძე მიკვრას. საღვთისმეტყველო გააზრებით კი მირქმა არის ღმერთთან შეხვედრის დღესასწაული. Bugün Pravoslav Kilisesi Mirkma gününü qeyd edir. Bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Pravoslav Kilisesi 15 fevral tarixində Mirkma bayramını qeyd edir. Bu, Rəbbin 12 ən böyük bayramından biridir. Sözü gedən bayramla əlaqədar olaraq Marniyin Bələdiyyəsinin Zirətili kəndində Məryəm ana adına olan kilisədə dua mərasimi dekanız Aleksandra Akopyan yerinə yetirdi. Bugünkü gün münasibəti ilə hər kəsi təbrik edirəm. Bütün Gürcistanı, hər birinizi Allah qorusun. Bütün Gürcistanı, hər kəsi, pravoslavları təbrik edirəm. Allah hər birinizi qorusun. Mirkma, hərfi mənada qucaqlamaq deməkdir. Teoloji baxımdan isə Mirkma Allahla görüş bayramıdır. Rusets-Ukrainis dazabulobis fonze sakartvelos parlamentma Ukrainis mkhardamjeri rezolutsia miigo. Tu rogor aphaseben ekspertebi rezolutsiis mnishvnelobas amasan dakavshirebit nakhet chveni momzadebuli siujeti. Ukrainasa da Rusets shoris qlav dazabuli vitareba. Ukrainis sazvrebtan gzeldeba Rusetis sheiaragebuli zalebis uchveulo taumoqrada gadaadgileba. Bolo informatsiit Ukrainis sazvrebtan Rusetis 130000 jariskatsia mobilizebuli. Seriozული სიტუაცია არის, შეიძლება ითქვას, რომ ევროპის კონტინენტზე ასეთი დაძაბული სიტუაცია მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ ყოფილა. პუტინის მიზანი ცხადია, არის ის, რომ აღადგინოს საბჭოთა კავშირი, არ აქვს მნიშვნელობა სახელი, რა ექნება ამას, მაგრამ დღევანდელი მსოფლიო წესრიგი არ არის ოცხობილი ისე, რომ წახვიდე და მეორე ქვეყანა დაიპყრო, მით უმეტეს ისეთი ქვეყანა, როგორიც არის თავის ზომით და წონით უკრაინა, და საერთაშორისო თანამეგობრობამ აჩვენა საკმაოდ მკაფიო პოზიცია უკრაინის მხარდამჭერი. Ukrayna'nın sazgırıbtan arsebuli dazabulobis fonze, Sakartvelos parlamentma Ukrayna'nın mkhardamjeri rezolutsia miigo, tumtsa masshi Ruseti nakhsenebi ar aris. Rezolutsiis avtori mkholod kartuli otsnebaa, radgan opozitsiurma partiebma mis khelmoceraze uari tkves da amis mizezad tekstshi Rusetis mkhidan ganxortsielebuli agresiis shesakheb ჩანაწერის არარსებობა დაასახელეს. საქართველოს პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომელიც სამწუხაროდ არის გამოშიგნული და შინაარსი მისი არის, რომ იქნებ რამენაირად დაიმალონ, მაგრამ ვერ დაიმალები, გეოგრაფიას ვერ შეცვლი, სხვაგან ვერ გადასახლდები, შენ არ ცხოვრობ და შენ ტერიტორიები არის ოკუპირებული რუსეთის მიერ და ძალზედ სამწუხაროა, რომ საქართველოს მართველი პარტია ვერ ასახელებს ვინ არის ოკუპანტი ამ ქვეყანაში. თუ რაღაც გჭირს პირველ რიგში, შენ უნდა ამოიღო ხმა, რომ შემდგომში საერთაშორისო თანამეგობრობა დაგიდგეს მხარში. მე მგონი რეზოლუცია უნდა იყოს ძალიან კაფეო და ცხადი, უნდა ჩანდეს, რომ საქართველო არის ისეთივე მსხვერპლი რუსეთის იმპერიალიზმისა, როგორც უკრაინა, და მეტის, მან უფრო ადრე იწვნია ეს იმპერიალიზმი, რუსული იმპერიალიზმი. ამიტომ ჩვენ ვთქვათ, რომ საქართველო არის მსხვერპლი რუსეთის იმპერიალიზმისა, ჩვენ და უკრაინა ვგმობთ. უკრაინა, ანუ სულ სადაც უკრაინას ვახსენებთ, საქართველოს უნდა ვახსენოთ. და კაფეოთ უნდა იყოს გამოკვეთილი, რომ რუსეთი არის ოკუპანტი, არა მარტო უკრაინის, საქართველოსიც. ჩვენ ამაზე ეს ნათქვამი გვაქვს, ანუ ხუთი თვის უკან ეს ნათქვამი გვაქვს, უფრო ადრეც, მაგრამ ბოლოს ხუთი თვის უკან თქვით, შორს არ არის ხუთი თვე. რა მოხდა მას შემდეგ, გატო გვეშინია თქვათ ის, რაც თქვით უკვე ხუთი თვის უკან, თანაც ამ პარლამენტმა თქვა, მე პარლამენტი არ გურჩევია, ამ პარლამენტმა თქვა. რა მოხდა? ამიტომ უნდა მუდმივად ილაპარაკოთ, რომ ეს არის ორი ქვეყნის წინააღმდეგ განხორციელებული აგრესია, ეს არ არის რუსეთ-საქართველოს და რუსეთ-უკრაინის პრობლემა, ეს არის რუსული იმპერიალიზმის პრობლემა, ის არის აგრესიული. რა არის რეზოლუციის მიზანი და რამდენად გულისხმობს იგი რეგიონში დაძაბულობის შემცირებას, ამის შესახებ ექსპერტები საუბრობენ. თუ მას გამოუვა უკრაინაში ხელისუფლების შეცვლა და პოლიტიკა გააკეთა, აქციოს უკრაინული პოლიტიკა პრო რუსული, მე ამას მოინტერესებს უკვე საქართველოში. საქართველო აშკარად ეხლა არის გაჩერებულია, გაყინულია, გაშიშებულია.
რაღაც არაფერს არ აკეთებს, არ მოძრაობს საერთოდ. რაც აშკარად რუსულ პოლიტიკას პოლიტიკის წესკუს ასხავს ხალხს. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ კაფიოდ გვია უკრაინის ხარეს. უნდა თქვა ამბობთ რომ რაც კეთებ უკრაინაში არის საქართველოს საქმე. რა მოხდა საქართველოში არის უკრაინის საქმე. ჩვენ ერთნი ვართ. რუსეთი ერთნაირად აგრესიულია ჩვენი ქვეყნების მიმართ. უკრაინა არ არის ნატოს წევრი და არ ნაველოდოთ რომ გაშლილ დროშები იქნება ბრძოლა, მაგრამ უკრაინა სჭირდება შეიარაღება და ამ შეიარაღებას ატკნიან ყოველდღიურად ჩადის იარაღი დატვირთული სატვირთო ფირფიტნავები და საკმაო რაოდენობით იარაღი ჩააქვს უკრაინაში, ასე რომ უკრაინას არავის დააჩაგვრინებენ, საბჭოთა კავშირი ვერ აღდგება, ისტორიის ჩარხს უკან ვერავინ შეატრიალებს. უკრაინის მხარდასაჭერად კიევში საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ჩავიდა, თუმცა მასში მხოლოდ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები იყვნენ. მე ჩვენ ვარ მსხვერპლი, ჩვენს გარდა არავინ არ არის მსხვერპლი რუსეთისა გარდა უკრაინის. უკრაინა ჩვენ. ამიტომ სამი პირველი პირი არა ოპოზიცია ორჩენ ზანკაია, მაგრამ ეს არ არის საქართველოს დელეგაცია. ეს არის ოპოზიციის დელეგაცია. ესა საქართველოს სახე არ არის იქ. საქართველოს სახე არის ხალხის მიერ არჩეული ლეგიტიმური ხელისუფლება, პარლამენტი, თავრობა და ასე შემდეგ, პრემიერ-მინისტრი. ანუ სამი პირველი პირი, პარლამენტის თავმჯდომარე, პრეზიდენტი აუცილებლად და პრემიერ-მინისტრი ერთად უნდა ჩავიდნენ. ეს იქნება უდიდესი მხარდაჭერაა. კიევში და რადაში პარლამენტში უნდა გამოვიდეს პრეზიდენტი ქალბატონი ზურაბიშვილი და მოუწოდოს ნატოს იქედან, არა თბილისიდან, ნატოს მოუწოდოს იქედან, რომ ჩვენ მედგრად გავართ ქართველები და უკრაინელები, ჩვენ არ გვეშინია რუსეთის, ნუ გეშინია თქვენს. ანუ მარტო ის კი არა მთავარი რომ არ წაიღოთ უკან პირობა, რომ ჩვენ მივიღებთ ადეთუგა გავწევრენებთ ნატოს, ალბეთ ჩვენ დღეს აი აქ ჭირდება მივიღოთ პირობა, რომ ჩვენ მივიღებთ მაპს გაფართოების სამოქმედო გეგმას. ანუ ეს იქნებოდა უახლესად მნიშვნელოვანი ნაბიჯი საქართველოს მხრიდან, რომ დავეხმაროთ ნატოს, დაგვეხმაროს ჩვენ. რუსეთ-უკრაინის დაძაბულობის ფონზე კვეთრად გაუარესდა დიპლომატიური ურთიერთობა ნატოსა და მოსკოვს შორის. რუსეთი ნატოსგან გარანტიებს ითხოვს, რომ ჩრდილო-ატლანტიკური კავშირის აღმოსავლეთით გაფართოება არ მოხდება. ნატოს გენერალური მდივნის განცხადებით, უკრაინამ და საქართველომ თავად უნდა განსაზღვრონ ეს. Ukrayna ile Rusya arasında gerginlik yine de devam eder. Bununla bağlı etraflı malumat hazırladığımız sujeti izleyebilirsiniz. Ukrayna ile Rusya arasında gerginlik devam eder. Rusya silahlı güvvelerinin Ukrayna sərhədləri boyunca qeyri-adi toplanışı ve hareketi devam eder. Son malumata göre 130 bin Rus əskəri Ukrayna sərhədləri yaxınlığında səfərbər olunub. Çox ciddi vəziyyətdir. Demək olar ki, 2-ci Dünya müharibəsindən sonra belə bir vəziyyət olmayıb. Putinin məqsədi məlumdur. Adı nə olursa olsun, fərqi yoxdur. Əsas, Sovet İttifaqını bərpa etməkdir. Amma indiki dünyanın nizamı gedib başqa ölkəni fəth etmək üçün qurulmayıb. Beynəlxalq ictimaiyyəti isə Ukraynanı dəstəkləmək üçün kifayət qədər aydın mövqe nümayiş etdirdi. Ukrayna sərhədlərində gərginlik fonunda Gürcüstan parlamenti Ukraynaya dəstək verən qətnamə qəbul edib. Lakin orada Rusiyanın adı çəkilmir. Qətnamənin müəllifi yalnız Gürcarsız olub. Çünki müxalif partiyaları mətində Rusiyanın təcavüzü qeydinin olmadığını əsas gətirərək onu imzalamaqdan imtina ediblər. Gürcüstan parlamenti bir qətnamə qəbul etdi. Təəssüf ki, onun məzmunu nələrsə gizlətməkdən ibarətdir ki, amma gizlədilə bilməz. Coğrafiyanı dəyişə bilməzsən. Siz başqa yerə köçə bilməzsiniz. Siz burada yaşayırsınız və ərazilərin Rusiya tərəfindən işğal olunub. Təəssüf ki, Gürcüstanın hakim partiyası bu ölkədə kimin işğalçı olduğunu açıqlaya bilmir. Əgər sizi nəsə narahat edirsə, ilk növbədə səsinizi ucaltmalısınız ki, beynəlxalq ictimaiyyətdə sizin yanınızda dursun, yəni dəstək olsun. Hesab edirəm ki, qətnamə Gürcüstanın da Ukrayna qədər Rusiya imperializminin qurbanı olduğunu göstərəcək qədər aydın olmalıdır. Buna görə də deyilməlidir ki, Gürcüstan Rusiya imperializminin qurbanıdır.
biz və Ukrayna bu olanları qınayırıq. Əgər Ukraynanın adını çəkirsənsə, Gürcistanın adını da çəkməlisən. Açıq şəkildə deyilməlidir ki, Rusiya işğalçıdır. Tək Ukrayna üçün deyil, Gürcistan üçün də. Biz bunu demişik. Son 5 ay əvvəldə demişdik. Çox vaxt keçməyib ki, 5 ay əvvəl dediklərimizi indi deməyə qorxuruq. Biz daim deməliyik ki, bu iki ölkəyə qarşı təcavüzdür. Bu, Rusiya-Gürcistanın, Rusiya-Ukraynanın problemi deyil. Bu, Rus imperializminin problemidir, təcavüzüdür. Qətnamənin məqsədi nədir? Bu, nə dərəcədə regionda gərginliyin azaldılması deməkdir. Bu barədə ekspertlər danışır. Əgər Ukraynada Rusiya istədiklərinə nail olsa, yəni Ukrayna siyasəti Rusiya pərəst edilsə, bunu artıq Gürcistanda da etmək istəyəcəklər. Gürcistan indi açıq-aşqar donub, qorxu içindədir. Heç nə etmir, hərəkət etmir. Biz aydın şəkildə Ukraynanın tərəfində olmalıyıq. Bu dəqiqə Ukraynada baş verənlər Gürcistana da aiddir. Gürcistanda baş versə, bu halda Ukraynaya da aid olar. Ona görə ki, biz birik. Rusiya da bizim ölkələrə qarşı eyni dərəcədə aqressivdir. Ukrayna NATO-nun üzvü deyil. Ukraynaya silah lazımdır. Bunun üçün silahla dolu yük təyyarələri gedib və çox sayda silah Ukraynaya aparılıb. Beləliklə, Ukrayna zülmə məruz qalmayacaq. Sovet İttifaqı bərpa oluna bilməz və görünür ki, heç kim geri döndərə bilməyəcək. Ukraynaya dəstək vermək üçün Kiyevə Gürcistan parlamentinin nümayəndə heyəti də gedib, lakin orada yalnız müxalifət partiyalarının nümayəndələri iştirak ediblər. Biz qurbanıq. Rusiyanın Ukrayna və bizdən başqa qurbanı yoxdur. Ukrayna və biz. Müxalifət nümayəndələrinin Ukraynaya getməsi yaxşıdır, lakin bu Gürcistan nümayəndə heyəti deyil. Müxalifət nümayəndə heyətdir. Ora gedənlər Gürcistanın siması deyil. Gürcistanın siması xalqın seçdiyi hakimiyyət, parlament, hökumət, başnazirdir. İlk üç şəxs, parlament sədri, prezident və başnazirin birlikdə getməsi Ukrayna üçün ən böyük dəstək olacaq. Ukraynanın parlamentində Gürcistan prezident Salome Zurabişvili NATO-ya Tbilisidən deyil, Ukrayna parlamentindən çıxış etməlidir ki, biz gürcülər Ukraynalılarla birlikdə dururuq. Biz Rusiyadan qorxmuruq, siz də qorxmayın. Bu Gürcistan tərəfindən çox əhəmiyyətli addım olacaq. Biz NATO-ya kömək etməliyik ki, o da bizə kömək etsin. NATO ilə Moskva arasında diplomatik münasibətlər Rusiya-Ukrayna gərginliyi fonunda kəskin şəkildə pisləşir. Rusiya NATO-dan Şimali Atlantika müqaviləsi təşkilatının şərqə doğru genişlənməyəcəyinə dair təminat istəyir. NATO baş katibinin fikrincə, Ukrayna və Gürcistan özləri müəyyən etməlidirlər. Ախոտ եմ նախոտ չվենի մոմզադեպուլի սյուջետիտ խուտմետի թեբերուլիս նյուշնոլանի պակտեպիշը սախեպ։ Օրիաթաս խուտիտրիս խուտմետ թեբերուլս ինտերնետ սայիտի յութուբի իծգվս պունքցիոնիր էպաս։ Օրիաթաս ծխրածրիս խուտմետ թեբերուլս Կոլումբիաշի վուլկանի գալիրացի սամուպրքոմ ռվահատասի ադամիանիս միմդեբարետ էրիտորի իդան գաղանագանա պիրոբա։ Ատաս խուտաս սամուծ դա ոտխիտրիս խուտմետ թեբերուլս դա իբադա գալիլեո գալիլեի, իտալիելի պիզիկոսի, աստրոնոմի դա պիլոսոպոսի։ Ատաս խրաս ոզդաշուտիտրիս խուտմետ թեբերուլս դա իբադա արջիլ Սուլակաուրի, քարթվելի պոետի դա պրոզայիկոսի։ İndi isə 15 fevralın hansı hadisələrlə seçildiyini izləyək. 15 fevral 2005-ci ildə YouTube işə salınıb. 15 fevral 2009-cu ildə Kolumbiyada vulkan püskürməsi 8000 insanın təxliyəsinə səbəb olub. 15 fevral 1564-cü ildə İtalyan fizik, astronom və filosof Galileo Galilei anadan olub. 15 fevral 1927-ci ildə Gürcü şairi və nəsr yazıcısı Açil Sulakauri anadan olub. Կամելի տղեղամիս կանմոլովաշի սակարթոլոշի կորոնավիրուս գիտև արմունստա թերտմետի բերի եմ սխարպամ։ Թուրագորի եպ ուդույթ հարեպ բաք, ուղանաշեմը չույնի սիուժետ տեն շեիտղոտ։
საფქოჯიზე გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის კიდევ 19,059 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. 18,409 COVID-ინფიცირებული გამოჯანმრთელდა. Ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 1,480,451 შემთხვევა დადასტურებული. Მათ შორის გამოჯანმრთელდა 1,299,168. გარდაცვლილია 15,628 პაციენტი. 15 თებერვლის მონაცემებით კარანტინის რეჟიმში 10 პირი სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ 6017 კლინიკურ სასტუმროში მყოფი პირები 1309. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirus səbəbilə 51 vətəndaş dünyasını dəyişib. Epid vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjetdə izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusa 19.049 yoluxma qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 18.409 vətəndaş sağalıb, 51 pasiyent isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bugünə dək ümumilikdə yoluxma 1.480.841 təşkil edir. Onlardan 1.289.168 vətəndaş sağalıb, 15.628 pasiyent isə dünyasını dəyişib. 10 nəfər karantin rejimində, 6.017 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altında, 1.309 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Kona xalçın xalindeli amidis proqnozu gəli, çünki kətili surulə bitkəm şütəbə bitnə xamdis. Bugünlük bu qədər sabahın hava proqnozu siz gözləyir. Sağ olun, salamat qalın. Thank you.